Netflix-ის ახალი ფილმის ამ სცენამ სრულიად ინტერნეტ სივრცე დაიპყრო. Everybody going out of their skin. See, we get to the end, but that's where we begin. You feel it? Mannequins and we breaking the mold. Breaking out and we. ოღონდ ფილმი აქ არაფერ შუაშია, მთავარი გმირი აქ მუსიკაა, ეჯერტონთან ერთად. მას შემდეგ რაც ფილმი გამოვიდა, Chemical Brothers-ის ტრეკი Go მილიონობით ადამიანმა მოძებნა შეზამის დახმარებით და მას მეორე სუნთქვა გაუხსნა. YouTube-ზე კი კლიპის ქვეშ ათასობით კომენტარია, სადაც წერენ, რომ კომპოზიცია Netflix-ის ფილმმა აღმოაჩენინა. ამ ამბავმა რამდენიმე შემთხვევა გამახსენა, როცა მივიწყებული ან ნაკლებად ცნობილი მუსიკა კონკრეტულმა ფილმებმა გახადეს ზეპოპულარული. ამ ფილმმა ჯგუფი underground არტისტებიდან გლობალურ ფენომენად აქცია, რომლებსაც მას შემდეგ მსოფლიოს უდიდეს ფესტივალებზე ეპატიჟებოდნენ. ეს არის კომპოზიცია Thunder და მას არგენტინელი არტისტი ამირა კეტნაპი ასრულებს. სანამ სერიალი გამოვიდოდა, ის ძირითადად ვიწრო წრეებში იყო ცნობილი. სერიალის შემდეგ კი მისი მოსმენები წარმოუდგენლად გაიზარდა. მიუხედავად იმისა, რომ პიქსის პოპულარობა არ აკლდა, ეს სიმღერა სწორედ მებრძოლთა კლუბმა გახადა ასეთი ვირუსული.